სახელთა მამისათა და დისათა და სულისაც მისათა. ანტიოქე პანემ ტადარში კერპი დადგა, ქანდაკება, აბრალა შაბათობების სახურება და აიძულებდა ებრაელებსო ხოლის ხორცი ეჭამა, ისაც ჯული თაგდალული ჰქონდათ. ან ყველანაირად ებრძოდა სარწმუნოებას მათ, ეშმენ სარწმუნოებას და თავისი მოგონილი ახალი კერპები, ესეთი მცდელობა სინგეტურ რელიგიის შექმნისა აღმოსავლური და დასავლური ღვთაები პანთეონის შერწყმა, სინთეზი, ცხადი ამისგან არაფერი არ გამოვიდა, აღმოსავლეთ და აღმოსავლეთ დარჩა დასავლეთად და ანტიოქე ეპიფანე, როგორც წერილი მოწმობს და ისტორიულად ჩვენ ვიცით, ბოლოს დაასრულებს თავის ცხოვრებას, იმიტომ რომ იქ მოხდება აჯანყება სხვა დაპყრობილ ქვეყნებში. დაღდგას კარავი თვისი ფადანოს შინა, საშუალ ზღვათასა, მთასა, საბირისა, წმიდასა და მოვიდეს ვიდრე კერძოდმდე მისსა და არა არს გამოხსნილი მისი. აი, როცა დაბრუნდება და აი ამ მეამბოხეებს შეებრძოლება, ამ დროს ისრაელში მატათეა ბლის შვილები ამხედრდებიან და იწება, როგორც ჩვენ თქვით, მაკაბელთა ომები, ანუ სირიელების წინააღმდეგ ჯულის დამცველი ებრაელები ერთიანდებიან და ამის შესახებაც ქრისტიანს მეტყველება უწებულია. და გულისხმიერ ნიერისა ჩემისანი გულისხმა ყოფენ მრავლად და მოუძლურდებიან მახვილისა მიერ და ალისა მიერ ტყვეობისა მიერ და იავრობისა მიერ დღეთა ისა და მოუძლურებასა შინამაცსა შეწევნულ იქნენ შეწევნითა მცირეთა და შეზძინენ მათზე და მრავალი შეპრკოლებისა მიერ. ანუ აღგებიან, მაგრამ მათი რაზმე მცირერიცხოვანია და უჭირთ მათ წინააღმდეგობის გაწევა სირიელებისთვის. სარგებლობენ იმით, რომ მათ კარგად იციან უდაბნო და უდაბნოს შეაფარებენ ხოლმე თავს, სადაც სირიების ჯარი ფათულურია, იმიტომ რომ იქ არც წყალია, არც უსათი, არც დასახლებული პუნქტები და უდაბნოში მათ ომის გაგრძელება უჭირთ. და უდაბნო ხდება თავშესაფარი, როგორც ვიცით, მაკაბელების. იქიდან დროდადრო ფაქტად როგორც პარტიზანული ომია, დროდადრო თავის რაზმით თავს ესხმიან სირიელთა სამხედრო ბანაკებს. მაგრამ დროდადრო ეს აჯანყება სხვა ქვეყნებში ხელს უშლის ანტიოქე ეპიფანეს, რომ საბოლოოდ დაიპყროს წმინდა მიწა და როცა ბრუნდება იქაი, როგორც ვთქვით, იქ გარდაიცვალა კიდევ. ამის შემდეგ და მას ჟამსაშინა აღდგეს მიქაელ მთავარი დიდი, რომელიც დგას ზედა ზეთა ერისა შენისათა და იყო ჟამი პირისა, ჭირი რომელი არა იყო, ვინაიდგან იქნა ნათესავი ქვეყანასა ზედა და ვიდრე ჟამადმდე და მას ჟამსა დანერეს ერიშენი ყოველი პოვნილი დაწერ წიგნსაშინა. ნუ ბოლოს ეს გამოცხადებაში უწყება დანიოჭას მომწოს, რომ აი ამ გასასწრელი ჟამს ადგება მთავარანგელოზი მიქაელი, მცელი რჩეული ერისა, მცელი მორდუმნე ერისა, ღვთით დადგენილი მებრძოლი ბოროტების წინააღმდეგ და აი ამ დროს მცირედნი, ვინც სიცოცხლის ცხოვრების წინშია დაწერილი, ისინი გადარჩებიანო. ანუ აქ მინიშნება არის იმ სჯულისა და მამულისათვის თავდადებულ ადამიანებზე, ვინც მაკაბელებთან ერთად გაერთიანდებიან და იბრძვიან ანტიოქე ეპიფანეს წინააღმდეგ. და მრავალნი დაძინებულნი ქვეყანისა შინა მიწასა აღდგენ, რომელნი ცხონებად საუკუნოდ და რომელნი ყვედრებად და სირცხვილად საუკუნოდ. აი ეს უკვე მინიშნება ადგომაზე, რომ დადგება ჟამი, როცა ადგებიანო გარდასრულნი და მართალნი საცხოვნებლად და ცოდულნი დასასჯელად.
აქ ჩვენ ხედავთ აკუთად მინიშნებას უკვე ამ გამოცხადებაში მაცხოვრის მუხლის თაობაზე და გავიხსენოთ ჩვენ ციტყვებს სახარებიდან. ასეთ ჯვარცმის ნოსოფალი სულს განუტევებს, როგორც გამოცხადებით იცის მეტე მოციქულმა და სულით ჩავიდა სულთა საპყრობილეში, ანუ ჯოჯოხეთში და გამოიხსნა იქიდან ისინი მართალნი, ვინც ელოდნენ უფლის მოსვლას და იმათვის იქ ადაგა, ვინც ნოეს დროიდან ურჩი იყო, თუ ვინც შეინანა წარღვნის დროს და ირწმუნა ღმერთი, ისინი გამოეყვანა ჯოჯოხეთიდან. და აი ამ დროს, რა თქმა უნდა, მიწაიძრავდა დასკვნენ კლდეები, დასკვნენ და გაიხსნა მრავალი საფლავი წმინდათა, ანუ იგულისხმეთ ასე მეტყოთა, ადგენ და შევიდნენ იერუსალიმში და მრავალთა იხილა მათი შემოსლავა. აი აქ არის ეს მინიშნება იმაზე, რომ ამ განსასწრების და დევნის შემდეგ მოვა უფალი. დასრულდება ეს დევნა. ნათალია ამ დროს რომის იმპერიის ფარგლებში ექცევა ისრაელი, საღთული ქვეყანა, მაგრამ თავიდან ის ხდება უბრძოლველად. უბრძოლველად, იმიტომ რომ თვითონ მაკაბელთა დინასტია, ჰასმუთა დინასტია, რომელიც გამეფდება ანტიოქიფანეს დამარცხების შემდეგ, იქ ძმებს შორის იწყება ომები. ერთი ძმა დგება მღვდელმთავრად და ერთი ძმა მეფედ. და ვინც მღვდელმთავარია, მას მეფობა უნდა და ვინც მეფეა, მას მღვდელმთავრობა უნდა. ანუ სრული, ასე უზურპაცია ორი ხელისუფლების, სასრული და საერუსი. და აი ამ სწორედ დაპირისპირების ჟამს ერთ მას ავს მხედართავარი, რომელიც კავშირშია რომაელებთან და რომელთა დახმარებით ის ძმა გაიმარჯვებს მეორე ძმაზე. იქოს გონია, რომ მიაღწია თავის მიზანს, მაგრამ სინამდვილეში ამ დროს სწორედ იმ სარდლის შვილი ჰეროდე, დიდად წოდებული, რომელიც ცოლად მოიყვა ჰასმუთა დინასტიის ასულს მარიამნას, ის ჩაიგდებს ძალაუფლებას ხელში და ის გამეფდება. აი სწორედ ჰეროდე დიდის დროს, როგორც გახსოვთ და ყველამ ვიცით, ისო მაცხოვრი ბეთლემში. აი სწორედ აი ამ პერიოდზე არის მინიშნება, რომ მოხდება ადგომა დართა. ამით ჯერ დავასრულოთ ჩვენ სო